მოგესალმებით, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო, სადაც მინდა გითხრათ, რომ გადავწყვიტე ისე გავაპიარო არხი. ნუ გავიარდება ისე ხუთი არხი და ანუ უნდა ავიდეს ეს ვიდეო 150 ლაიკზე. დამერწმუნეთ, არ არის ბევრი 150 ლაიკი, იმიტომ რომ ვართ 1000-ზე მეტნი უკვე და როდესაც მოითხოვე მე წინა ვიდეოზე, რომ აგეყვანა 100 ლაიკზე, ავიდეთ უკვე 160-ზე მეტ ლაიკზე, რაც არ არის შეუძლებელი, რა თქმა უნდა. Ну ეს ვიდეო უნდა ავიდეს თავდაპირველად 150 ლაიკზე. თქვენ უნდა დაწეროთ კომენტარები, ნებისმიერი კომენტარი. თუნდაც ეს იყოს რიცხვი, თუნდაც დაწერეთ რაიმე ჩემს შესახებ, რა გაინტერესებთ, რა უნდა ნებისმიერი რამე დაწერეთ და აირჩევა კომენტარი. Ну, როდესაც აირჩევა კომენტარი, გადავალ მის არხზე, შევამოწმებ თუ ექნება მას თავისი ლოგო, თავისი ბანერი პირველ რიგში SN. უნდა ქონდეს ნორმალური დონეზე მაინც გაკეთებული და პირველ რიგში SN უნდა ქონდეს შესრულებული. შემდეგში უნდა გაედოთ აუცილებლად 5 ვიდეო მაინც და ესეც კარგად დაკეთებული, იმიტომ რომ როდესაც ვაჩვენებთ თქვენ არხს, ამ ხალხს, ჩემ მაყურებელს მოეწონოს, გადამოვიდეს თქვენ არხზე, რომლის თქვენ თქვენი ლინკიც დაიდება აუცილებლად აქ წერაში, გადმოვლენ თუ მოეწონება თქვენი არხი და შეაფასებენ და გასუბსკრაიბებენ და ასე შემდეგ. ასე რომ უნდა ქონდეთ 5 ვიდეო მაინც. ნუ მორჩა, ეს იყო სულ, დალაიქეთ, ავიყვანოთ ეს 150 ლაიქზე, როდესაც ავა 150 ლაიქზე დაიდება არხების ეარი. ალბათ თქვენიც მოარჩიეთ, ხედავთ მეგობრებო.